შემიძლია ვილაპარაკო იმით გამოდა იქიდან გამოდა რასაც უყურე ეკრანზე იმიტომ რომ იქ არ ვიყავი ბუნებრივია და არ ვიცი დეტალებში რა მოხდა და იმედი მოგცა რომ უახლოეს დღეებში უფრო მეტი დეტალი გაირკვა რამოდენიმე ფაქტორისგან თუ რამოდენიმე ნაწილისგან შედგება ხოლმე ასეთი ამბები ხო ერთი აქციის დროს რა ხდება და მეორე იმის მერე რა ხდება და ეს ყველაფერი ერთ კომპლექსში უნდა განვიხილოთ და როგორც წესი ჩვენ რას ვიყავით მოჩეული ძალადობით არ ბევდნენ ცემდნენ პირდაპირ მნიშვნელობით სასტიკად უსწრებოდა მერე პოლის განყოფილებაში მიხავდათ იქაც ცემდნენ მერე 90 დღე ციხეში სვავდნენ და ცოტა რომ მოუშვიშდებოდ ეს შეხვედრები მერე უშვებდნენ დღეს რა მოხდა დღეს მოხდა ის რომ პოლიციამ იმის გათვალისწინებით რომ ეს იგივე ხალხია მათი დიდი უმრავლესობა საპატრულო პოლიციის თანამშრომლები ეს იგივე ხალხია რომელიც იმას აკეთებდა რასაც ადრე აკეთებდა ეს არ უნდა დაგვამიწყდეს და აქ ყველაზე კარგად ჩანს პოლიტიკური ნება რომელიც არის შეცვლილი ბრძანება რომელიც მათ ჰქონდათ მიღებული რომ არავითარ შემთხვევაში ძალადობას იქ ადგილი არ ჰქონოდა მე ვნახე რამოდენიმე კადრი რომელსაც ვინატრებდი ალბათ ნებისნებისმიერი ქვეყანა ინატრებდა თუმცა და მეორე მეორე ნაწილი როდესაც ეს ხალხი მიიყვანეს პოლიციის განყოფილებაში და ხელწერილი სახლში გაუშვეს რომ ხოლმე სასამართლოში მოგბრძანდეთ აქ არაფერი უჩვეულო არ არის ნორმალურ ქვეყნებში ეს ხდება მაგრამ საქართველოს უს ეს ხოლმე ფანტასტიკი სფერო იყო ჯერ კიდევ ერთი წლის ამიტომ ჩემი საზრით რა თქმა უნდა იქ იყო რამოდენიმე მომენტი როდესაც მე არ მომწონს როცა პოლიციელი ბილს ეთქვამს მე არ მომწონს როცა პოლიციელს მოეთხოვება გაცილებით უფრო მეტი პასუხისგება რა მომასთანავე ხა ისტერიკებში ჩავარდეთ და ვიცახოთ ის რასაც წეღან ვისმენდი ხალხო თინათი ბოკუჩავა ამბობდა რომ ასეთი არასდროს არაფერი არ უნახოს. Ну ძალიან დიდი სირცხვილია ჩემი საზრით, უნდა ვიყოთ ადეკვატურები და მე ნამდვილად არ მაქვს დღეს არაფერი განსაკუთრებული სარწმელი გარდა იმისა რომ ამ აქციამ აჩვენა, აქციაზე რეაქცია უბრალოდ აჩვენა ის ხარვეზები რომელიც ჯერ კიდევ არის პოლიციაში და ამას მუშაობა და გამოსწორება ჭირდება. ეს პროცესია ჯერ 7 თვე გავიდა და ნუ გვექნება ხა წარმოდგენა რომ 16000 თუ არ ვიცი რამდენი ციელი ხო უცებერ დღეს ანგელოზები გახდებიან, როცა 9 წლის განმავლობაში იმას ასწავლიდნენ, რასაც მე ჩვენ ყველანი ერთად ქუჩაში ვხედავთ. ხო, ერთი რაც სასახად ჩანდა, მე რაღაც ნაწილი კადრების ნახვა მოვასწარი, ბევრის რო ინფორმაცია რამდენად არ მაქვს, ერთი რაც სასახად ჩანდა, ეს ის საუბარი იყო, არის ის რომ მოხდა ხელი შეშლა ჟურნალისტების საქმიანობა, ეს უცად ცხადები უნდაებელია, დაუშვებელია და ეს მარი, ბაჭი ხება ზოგადად დაშლა სამაქციის. შეიძლება მნიშვნელოვანია რომ დადგინდეს კონდა თუ არა რაიმე კანონდარღვევა თუ ახალგაზრდების ხიდან ადგილი, მაგალითად იყო თუ არა გზის გადაკეტვა რაღაც უმიზნოთ, როდესაც არის ადამიანების რაოდენობა ისეთ გზის გადაკეტვა აუცილებელი ყოფილიყო, თუნდაც ეს და მეორე ხრი იყო თუ არა ძალის გადაჭარბების ხრი, ძალის გადაჭარბება პოლიციის ხრიდან. შეიძლება ეს არის გასაკვირი. არა კიდევ იმ რომ ჟურნალისტების ნაწილსაც შეეხება, ჟურნალისტის საქმეში ხელი შეშლა არის ხარდი და დაუშვება.